გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Never Have I Ever-ს ჩემს მეგობარ ნატალიასთან. აქ ძალიან ბევრს გაიგებთ ჩვენზე. კარგი, დავიწყოთ. Never have I ever been to a Michelin starred restaurant. გადასარგმნე რა, Michelin starred restaurant არ ვიცი რა არის. ავი თუ არა Michelin starred რესტორანში, არ ვიცი ვინ არის. ხო, კაი. Never have I been to watch an entire show in a day. როდემე მიყურებია თუ არა მთელი შოუ ერთ დღეში? Maybe. არ ვიცი, არ მახსოვს. რომელი სერიალი, ნატა, რომელი სერიალი? ისა, Gumball, The Amazing World of Gumball. ა, ბოლომდე ვერ უყურებ. Never have I ever copied someone else's answer during a test. ოდესმე ტესტის, სხვისი ტესტის რა ნაწერი დამიკოპირებია, maybe, მაგრამ მე კლასის ყველაზე ჭკვიანი ბავშვი ვარ, აღიარე ნატალი. გითხრა, ვინ გითხრა? იქნებ არა ხარ. ვა, კაი, მიდი. Never have I performed in front of my family members. როდისმე ისა, აი მაგალითად მღეროდი ან ცეკვავდი ჩემი ოჯახის წინ. სულ მცხვენოდა მე, მაგრამ maybe-ს ვიტყვი. მე სულ მცხვენია რომ მღერივარ აი მაგალითად. მე რომ ვლაპარაკობ, მე მინდა ბოლო ხმაზე ვიმღერო, მაგრამ never have ever clogged someone else's bathroom. ანუ ოდესმე სხვისი უნიტაზი ან რამე საჭირო ოთახში გამიჭედია? ნატალი! სკოლაში ისეთ ტუალეტები გვაქვს, ვაიმე. Never have I ever used a fake ID. როდისმე გამომიყენებია არანამდვილი, ანუ fake ID. ID. ხო, ID, ანუ პასპორტისავით რა. ხო. Oh, gamer girl, დებილი. კარგი, next question. Never have ever ding dong ditched a house. ოპა, ანუ როდესმე სახლზე ზარი დავრეკე და გავიქეცი? ჩემს მეზობლებთან რა, ოღონდ სახლი არა, იმ სართულებზე. დავაკაკუნე. ბაკურიანში. კაი, next question. Never have I ever spilled a drink on my keyboard. კი, როდისმე დამიქცევია თუ არა წვენი ჩემ სასმელი რა. ხო, კლავიატურა არა, ძმაო. ნატალი! ოი, მეზიზღებიან ეს ბაკუნები. აი Never have I ever used the word in it. აუ, რა არის in it? In it არის რაღაც მენისავით თუ რაღაც ეგეთია რა. კაი, maybe-ს ვიტყვი. ოდესმე გამომიყენებია სიტყვა in it. არ ვიცი, ძმა. მიდი. Never have I ever joined a sport team. როდისმე ვიყავი თუ არა სპორტის ჯგუფში, არა. აუ, არ ვიცი, არ ჯგუფში არა. ცეკვა სპორტი ითვლება. არა, კაცო, ცეკვა არაა სპორტი. Never have I ever got tricked by a fake Robux generator. Maybe. ოდესმე ვითომ Robux-ების generator-ში მოვტყუდი. არა, არ ვიცი, შეიძლება არ მახსოვს. ორი წლის წინ, აუ, ხუთი წლის წინ. YouTube-ში ვნახე რაღაც ვითომ უნდა კლიკერი არის და Robux-ებს იღებ. Never have I left someone on read. როდისმე ვინმე დამიტოვებია კითხვაზე. რა, არა. ანუ პასუხი რო არ გავცე თუ რაღაც, არ ვიცი რა. რო ბოდიშით ესეთი ექსპერტები არა ვართ ინგლისურზე. 10 წლის ბავშვები ვართ, ძმაო. Never have ever sang karaoke. ოდესმე კარაოკე მიმღერია. რა ვიმღერო, დ დ დ დ. Let's go back to Indiana circa 1983. Just four boys in the basement chilling, playing D&D. There was Lucas, there was Willie, Will, and Dustin, there was Mike. But one night, Will goes missing while he's riding on his bike. Yikes! Never have I ever experienced allergic reaction. როდისმე ალერგიისავით რა, ალერგიის რეაქცია. ალერგიული რეაქცია. ხო. მე ალერგია მაქვს მზეზე დიდი ხანით. Never have I ever role played as baby to be adopted. ოდესმე role play-ზე გავედით, ანუ ვითომ რო ბავშვები ვართ, Brookhaven-ში ან სადმე, ბავშვი რო ვითომ პატარა ბავშვი ვართ, რო აგვიყვანონ რა ვითომ მშობლებმა. ჰიჰი. კი. Never have I invited a real life friend to play games and ditched them. ანუ როდისმე ჩემი ნამდვილი ცხოვრების მეგობარი დამიძახებია. კი, არა რამდენიმე. ჩემი დღის წინ მოხდა, ჩემი საუკეთესო მეგობარი, რომელსაც 8 წელი ვიცნობდი, მივაგდე და შენ რო დამირეკე, მე შენთან დავიწყე თამაში. Never have I ever spent hours customizing my avatar. ანუ ჩვენ ავატარზე ოდესმე დაგვიხარჯია საათები. არა, ნახევარ საათს არ დამიხარჯია ავატარი, რა ჩემ ფეხებად გინდა. მე ეხლა ცხოვრებაში არ შევ ზაფხულში სანტა კლაუსი ვიქნები. მე გული ამის Never have I ever watched K-pop Demon Hunters. როდესმე მიყურებია K-pop Gonna be, gonna be golden. ადრე ვგიჟდებოდი, მაგრამ ეხლა მაგარი კრინჯობა მგონია ბოდიშით ხალხო. მეც. გული ამით ჩუქდა ის რო თქვი ამ ისა რომ 8.8. Never have I ever relieved myself in a public pool. ოდესმე ჩავიფისე შარვალი აუზში. ნატალი, უზრდელო. Maybe არა, მოდი აქ, მოდი. არა, გოგო, არ ვარ უზრდელი. დაიფიცე. ოდნავ თუ გამომივიდა, შენ თავს გეფისებ, ой, წერტილი. Never have I ever bribed someone. Bribed რა. ანუ bribed, ანუ გაწყობს ესე? ანუ ამდენ ფულს გადამიხდი? რაღაცა, ნო. კაი, never have I ever got my IRL friend addicted to Roblox. Maybe. ანუ ჩემი ნამდვილი მეგობარი Roblox-ზე შევაყვარე ძალიან. შოპში რა არის? მე და I never have ever catfished someone online. Catfished რას ნიშნავს? Catfish ნიშნავს მომატყუებია. ვინმე როდესმე მომეტყუებია ონლაინ. კი. გოგო, შეხე რა ლამაზად მოვიწერე hello. Never have I ever caught dancing when I thought I was alone. მეც ოდესმე მე ვინ როცა მეგონა რომ მარტო ვარ, ოდესმე ვინმე დამინახა შენ რომ ცეკვავდი, ეს შეიძლება რა. ანუ მე იცი როგორ რაღაც მომივიდა, ერთხელ ნატალიმ წაიკითხე შენ და მე მოყვები, ანუ საჭირო სახლში ვიყავი და უცებ დედა ჩემი და ბოლო ხმაზე ავმღერდი და დედა ჩემი და მისი მეგობარი რო გამოვიდე, დედა ჩემმა და მისმა მეგობარმა მითხრა ის ნინი ბოლო ხმაზე მღეროდი მესმოდა. და ვაიმე როგორ შემსხვერპ, ან ბოლო ხმაზე ბღაოდი. კაი, never have I ever watched Apothecary Diaries. Apothecary არ ვიცი რა არის და ამიტომ დავრჩები აქ. მეც. გახდე ლუკას. ზოოპარკი მყავს, ზოოპარკი მყავს. ზოოპარკი ძაღლი, კატა, ჩხილები, საქართველოს დროშა, სახე. Never have ever მიდი. Never have I ever told a joke that actually made everyone laugh. როდისმე მithქვია რამე ხურობა რომელიც ყველა გააცინა. კი. კი. ყველა რა რამდენი კაცი იყო? ხო, რამდენი კაცის იყო რა. კაი. Never have ever used the bathroom without washing my hands. ანუ ოდესმე საჭირო სახლში ვყოფილი ხელების დაბადნის გარეშე. აუ სულ არასოდეს არ ვიბან ხელებს. მეც არასოდეს არ ვიბან. ანუ ვინ იბან? არ ვიცი. ვითომ მის პერფექტები. ხო და never have I ever started laughing in a serious moment. როდისმე გამიცინია სერიოზულ მომენტში. აუ არ მახსოვს ყველაფერს გეფიცები. შეხე რამდენი ჯემი მაქვს ხალხო? 600 აღა 6 7 უნდა მეთქვა და 6 8 გამიხდა. Never have I ever built a PC. ოდესმე ამიშენებია კომპიუტერი? რანაირად, მექანიკოსი კი არა ვარ. რობოტი. ხალხო, მეორე ნაწილს დავდებთ თუ ამ ვიდეოს ექნება 5 ლაიქი ან მეტი. Never, მიდი. Never have I ever fought in public. Fought რა არის? ანუ ოდესმე მიჩხუბია ყველგან აი ისეთ გარემოში რა, გარეთ მაგალითად, maybe. არა. ოი. Never have ever bullied someone for ugly outfit on their ოდესმე dress to impress-ში ვიღაცა დავცინე ugly outfit-ით. დაცინვა არა, მაგრამ ugly ვთქვი. ნატალი, შენ როგორ დაცინე? Ugly თქო. You ugly. Never have I ever copied someone else's homework. არა. როდესმე გამიმეორე ვინმეს საშინაო დავალება. ეგ ჩემი იყო. ვიცი ხო? უზრდელო ბავშვო. Never have I ever been in a situationship. Situationship რა არის? რა? კაი, მგონი ვიცი რაც არის და მე იბის დავაწერე რა, ბოდიში ხალხო ზოგიერთს ვერ გითარგმნით. ASMR. Never have I ever paid for Robux on Roblox. როდის მე მithხოვია Robux-ი. აი, ბეგ, ანუ გევედრები მანეცი, maybe არ მახსოვს. არ გახსოვს? გეფიცები არ მახსოვს. მოდი არა. არ მახსოვს. Never, ოდესმე მისწავ never have ever tried to learn a TikTok dance and failed. ოდესმე ვეცადე რომ TikTok-ის ცეკვა ვისწავლო და წავაგე, maybe. არ მახსოვს TikTok-ის ცეკვებში, ცეკვების მოყვარული არ ვარ მე მთლად. ქართულის მარტო ჰოპ ნანინა ნანინა. Never have I ever lied to a boss or teacher. მასწავლებელს ან ბოსს ოდესმე მოვატყვიე, რა თქმა უნდა, ძმაო მასწავლებელს კი. მოვალეობებში როცა არა მოგვებერენ, მაინც არა. არა ინტერნეტი არა. ნინა, ნინა, ესე გააკეთე? არა მას და ამ დროს გულში Never have I ever watched Squid Games. აი, ოდესმე Squid Game მიყურები, აი ბოდიში არ გვიждდებოდი, მაგრამ მაგაზე შტირობა სერიალი თუ მენახოს. Stranger Things-ი მილიონჯერ ჯობია. Dustin Lucas will make me Hawkins in the 80s. Never have I ever failed in class. ოდესმე რამე ტესტი ან არა, ტესტი არა, ოდესმე, ანუ რო სხვა მე მაღალ კლასში რო გადადიხარ, მაგ დროს ოდესმე მაგ ერთ კლასში ვერ გადახვედი მაღლა? არა. აუ, გოგ private სერვერი გახდა. Never have I ever lied in this game. ოდესმე ამ თამაშში მომიტყუებია? არ შეიძლება, maybe. დღეს არა, დღეს არა, დღეს არა. დღეს არა, აბა როდი? ბოლოს როდის ვითამაშე? ორი წლის წინ, არა უშნავ. Never have I ever stayed up for more than 24 hours. არა. Maybe. ოდესმე 24 საათზე მეტი ვყოფილვარ ღვიძე, maybe რა. სოფელში დილის 6-მდე გავათენე. და მერე დილის 2-ზე ღამის 2-ზე გავ. Never have I ever pranked. მიდი შენ ხარ ბოდიში. Never have I ever pranked someone. ანუ ვინმეს ოდესმე გავეხუმრე, ან ფრენკი. ბუ მაგალითად. ან maybe მე არ ვიცი ზუსტად maybe. კი, მამაჩემს ვუკეთებდი. ბუ! აუ მე ტემუზე. აუ კი. Never have I ever begged for fast food. როდისმე აი fast food მე ჩემ მშობლებისთვის მithოვნია ეგ ხო მინდა. არა, არა, არა. არა, იმიტომ რომ როცა ვიტყვი გამომიძახით მაგ დროს ეგრევე მიყიდე. დღესაც გამომიძახეს. Never have I ever lied about where I am from. Maybe. ოდესმე მომიტყუებია საიდან ვარ. მე ვარ ჩინეთიდან. ანუ ეხა კი, იმიტომ ეხა მოვიტყუა ჩინეთიდან, არა, აბა ქართულად არ ვლაპარაკობ. კონიჩივა. Never have I ever tried to hide candy from my parents. ოდესმე მიცდი არ დამალვა კანფეტების ჩემი მშობლებისგან, არა. ქალბატონო ნატალი. კაი, ეხა ხალხო არის ბოლოს. ბოლო ხუთი შეკითხვა. Never have I ever laughed so hard that I peed my pants. ოდესმე ისე გამიცინია, რომ ჩავიფსი. Maybe, მოდი ვთქვათ. ხო, maybe რა, maybe, maybe. Maybe, maybe. კაი, ბოლო ოთხი კითხვა. Never have I ever crossed my რაღა. ანუ კბილებს ძაფით რო იმეშვები, maybe. ოდესმე კბილები ძაფით გამომიწმენდია, maybe რა. მოიცა, yes, ეხა გამოვიწმინდავ და yes ვიტყვი. მე საქმე არა აქ ამბავ. Never have I ever stayed. ხალხო, მოვედი ორი კბილი გამოვიწმინდე. Never have I ever lived around London, but I never have ever said I lived around London, but actually lived more than 2 hours away. კარგი, რა ხდება? ამერიკელი არ ვარ მე ძმა. კაი, ბოლო სამი. Never have I ever stream sniped a streamer. ეგ რა არის? ანუ sniped ან რომ ვუყურებდი, ანუ real life-ში რომ ვნახე სტრიმერი, რომელიც იღებს იმას, ვიდეოს რა. აჰა, არა. არა. კარგი, ბოლო ორი. Never have I ever eaten pho. Vietnamese noodles. არა. ვიეტნამის ნუდლს არა. მე მიყვარს ნუდლსები ძალიან. კარგი, ბოლო ორი. კაი, მიდი კაი, ვსო, მეგობრებო, წავედით, დროს გადაცდა. კარგად!